არის ნოცა მოქულაძე, ასევე ჩვენი კლუბის წევრი. პირველად ფუნქციონირება დაიწყო მან. ბაკურს ვოკალს ვხაროთ, ცოტა ხნის წინ გადაწყდა, რომ ჟურნალის ბეჭდური ვერსიის პროგრამის პარტნიორი. პროგრამის ახართულებით კიდევ არის ძალიან მნიშვნელოვანი და იმის ინფორმაციაც ეს პირველი ნაბიჯები ჟურნალისტობაში. სტიმული კი არა, ეს არის პირველი ნაბიჯები თქვენი მედიაში. სტატიების გადანაწილება, ჩავატარეთ რამდენიმე ბელო კოპალიანთან, რომელიც არის განათლების ექსპერტი და სამოქალაქო განებიდან ჟურნალი და დარჩენილი ჟურნალი მთლიანად არის გათვალისწინებული ბავშვებზე, არის აქტიურ მოქალაქეობაზე თუ იმაზე თუ ბავშვებმა ასე ვთქვათ სწორად გაითვალისწინონ თუ რა არის აქტიური მოქალაქეობა და გაითვალისწინონ ის თუ როგორ დაგეგმონათ ასე ვთქვათ მომავალი, არის უფლებებზე, როგორ დაიცვან მათი უფლებები, ასევე არის სახალისო სტატიები, რომლებიც სიამდვილეში ასე ვთქვათ ფარულად არის სამოქალაქო განათლებაზე, მაგრამ არის ძალიან სასაცილო მათთვის ასაკითხად. კლუბის ძირითადი მიმართულება არის მოსწავლეებში, მასწავლებლებში, სკოლაში და ზოგადად თემში სამოქალაქო აქტივობის ზრდა, სამოქალაქო ცნობიერების ამაღლება. ხელშეწყობა იმისა, რომ აღზარდოთ დემოკრატიულად მოაზროვნე მოქალაქე.